გამარჯობა, ეს გადაცემა კვირის აქცენტია. მე ჟურნალისტი თაკოფე ეკრიშვილი ვარ. 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებზე მხოლოდ 5 არასამთავრობო ორგანიზაციამ, რომელთა დაახლოებით 3000 დამკვირვებელი ყავდა, სხვადასხვა საარჩევნო უბნებზე 500-ზე მეტი საჩივო არ დაწერეს. დღევანდელ გადაცემაში სწორედ კენჭისყრის დღეზე ვისაუბრებ და იმ დარგოებზე, რომლებიც არასამთავრობო ორგანიზაციებმა დააფიქსირეს. ჩვენი გადაცემის სტუმარი იქნება ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის გორის ოფისის ხელმძღვანელი ქეთი ბებიაშვილი. მოგესალმები ქეთი, მადლობა რომ ხართ ჩვენს ჩვენი გადაცემის სტუმარი. მოგესალმებით, მოესალმებით თქვენ მაყურებელს. აქვს საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია კენჭისყრის დღეს და შემდგომ პერიოდში სულ 304 საჩივარი დაწერა მხოლოდ თქვენ და მათგან 131 საჩივარი კენჭისყრის ანდახმის დათმის პროცედურის დარღვევებს შეეხებოდა, ხოლო 173 უბანთან მიმართებით საიას შემაჯამებელ ოქმებში დაფიქსირებულ დარღვევებზე დავობს და ამ საჩივრების ნაწილი დაიწერა როგორც ისი სამცხისა და ჯავახეთის მაჟორიტარულ ოლქებში სხვადასხვა უბნებში. სამცხე-ჯავახეთში კი. Yeah, სამცხე-ჯავახეთში. როგორ შეაფასებდით პირველ რიგში ზოგადად რომ შევაფასოთ როგორი იყო კენჭისყრის დღე და შემდეგი პერიოდი 2020 წლის საპარლამენტო არჩევნების რამდენად განსხვავებული დარღვევები დაფიქსირდა წელს? რა შეეხება დარღვევებს, უნდა აღინიშნოს რომ განსხვავებული რომელიმე მაგალითად ჩვენ შემთხვევაში გორის ოფისის შიდაკაცსა და სამცხე-ჯავახეთს აკვირდებოდა განსხვავებული რამე არ ყოფილა ნამდვილად, ყველგან იყო ერთი ძალიან მნიშვნელოვანი, რაც ნამდვილად უნდა აღინიშნოს, ეს არის უბნის გარეთ არსებული აგიტაცია და ზეწოლა ამომრჩევალზე ხმის მიცემასთან დაკავშირებით. სამწუხაროდ ძალიან მანკიერი პრაქტიკა ჩამოყალიბდა იმ შესაძლებლობიდან, რომელსაც იძლევა საქართველოს საარჩევნო კოდექსი, რაც გულისხმობს ამომრჩევალთა მობილიზებას. ეს არის პირდაპირი წესით აღქმული ზეწოლის ნაწილში, ვინაიდან ამომრჩევლების მოყვანა მიუხედავად იმისა, რომ ზოგან იყო მაგალითად 25 მეტრიანი რადიუსის დაცვა, უზრუნველყოფილი ზოგან არა, მაგრამ მეტნაკლებად ყველგან იყო მაინც უზრუნველყოფა. მიუხედავად ამისა, ამომრჩეველთან პირდაპირი ურთიერთობა ხმის მიცემის საკითხთან დაკავშირებით ფიქსირდებოდა. რაც მე მაგათაც ვერ ვიტყვი, რომ ადამიანებმა გააკეთეს თავისუფალი არჩევანი იმ მდგომარეობაში, რა პირობებშიც მათ უწევდათ საარჩევნო უბანზე მისვლა. შესაბამისად ეს არის ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემა, რომელიც საკანონმდებლო კუთხით არის მოსაწესრიგებელი და ამაზე ჩვენ ვმუშაობთ. რა შეეხება უშუალოდ კენჭისყრის პროცედურებს, შეინიშნებოდა მცირე შენიშნები, ფიქსირდებოდა იმ უბნებზე, სადაც ჩვენ ვაკვირდებოდით, როგორიც არის მარკირების შემოწმება, თქვათ მარკირების გაკეთება, თქვათ იგივე რეგისტრატორის მიერ ბიულეტენზე ხელის მოწერა და ასე შემდეგ, იყო გარკვეული პრობლემები, თუმცა სამცხე-ჯავახეთის შემთხვევაში მიდიდების შემდგომ ამისი აღმოფხვრა ხდებოდა. ერთადერთი უბანი, რომელზედაც ჩვენ მცირეოდენი პრობლემა შეგვექმნა, ეს იყო ახალქალაქის ერთ-ერთი უბანი იყო, რომელზედაც ეს არის სოფელი დელისკა, ნომერი 62 უბანი, სადაც მოხდა გადასატანის საარჩევნო ყუთი იყო შემოსული დაულუქავი, რასაც ჩვენმა დამკვირვებელმა მოახდინა რეაგირება უბანზევე, თუმცა პრობლემა შეგვექმნა თავიდან საჩივრის რეგისტრაციასთან დაკავშირებით, შემდგომ ახალქალაქის ოლქის მეშვეობით მოხდა ამ პრობლემის აღმოფხვრა, მაგრამ თვითონ პრობლემა, რომელიც გადასატანის საარჩევნო ყუთში ეხებოდა, იმწუთიერად არ აღმოიფხვრა. შემდგომ ოლქში უბანზე მოვიდა ოლქის წარმომადგენელი, რომლის მეშვეობითაც ჩვენი მოთხოვნა აღნიშნო უბანთან დაკავშირებით იყო, რომ დალუქულიყო გადასატანის საარჩევნო ყუთი იმისათვის, რომ მისი არევა და დათვლა არ მომხდარიყო ძირითად საარჩევნო ყუთთან დაკავშირებით და მომხდარიყო ოლქში მისი გადატანა. ბათილობას ვითხოვდით ჩვენ გადასატანის საარჩევნო ყუთში არსებული ბიულეტენების და დისციპლინარულ პასუხისმგებლობას. უკვე ოლქის ეტაპზე ჰქონდა ჩვენ ეს მოთხოვნა დაყენებული, ჩვენ ოლქში როცა ჰქონდა საჩივრის განხილვა, იქ უკვე იქნა დაფიქსირებული, რომ ოლქს ჰქონდა გადმოტანილი აღნიშნული ყუთი თავისთან, ანუ ოლქში იყო გადმოტანილი უბნიდან კენჭისყრის დღესვე. და შემდგომ მართალია ბათილობა არ განხორციელებულა, არ მომხდარა ბიულეტენების, მოხდა მისი მონაცემების დათვლა და მისი ასახვა ძირითად შემაჯამებელ ოქმთან მიმართებაში და დისციპლინარული პასუხისგებლობა იქნა დაკისრებული კომისიის თავმჯდომარესა და მდივანზე.
ესა შეიძლება ახალ უშუალოდ კენჭისყრის პროცედურებს. შემაჯამებელ ოქმებთან დაკავშირებით ასევე იქნა გამოკვეთილი გარკვეული პრობლემები, როგორიც არის ბალანსის საკითხი, ეს არის გადასწორება, შესწორების ოქმის არარსებობა. შეგიძლიათ კონკრეტული უბნები გვითხრათ, ეს იყო ახალციხეში თუ ეს იყო ჯავახეთში, ახალქალაქსა და ნიცაში, სადაც იყო მსგავსი პრობლემები ოქმებთან, იმიტომ რომ ძალიან ხშირად ისმის ახლა არჩევნების შემდეგ, რომ ოქმებში არასწორად არის რიცხვები შეტანილი, გადასწორებულია, ხშირად არა აქვს დართული შესწორების ოქმი და ასე შემდეგ. მსგავსი პრობლემები თუ იყო სამცხე-ჯავახეთში და რომელი ყველგან იყო ეს პრობლემა, მათ შორის სამცხე-ჯავახეთში. პრობლემა მდგომარეობს იმაში, რომ დღეს საქართველოს კანონმდებლობა კიდევ ერთხელ მინდა აღნიშნო, რომ სამწუხაროდ საქართველოს კანონმდებლობა, კერძოდ საქართველოს საარჩევნო კოდექსი იძლევა შესაძლებლობას, რომ კენჭისყრის დღეს და ასევე მომდევნო ერთი დღის განმავლობაში, როგორც უბანმა, ასევე ოლქს აქვს უფლება, როგორც უბნის კომისიას, ასევე საოლქო საარჩევნო კომისიას აქვს უფლება, რომ მოახდინონ შესწორების ოქმის შედგენა. აქ არის ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემა, რომელსაც ჩვენ ვხედავთ, ეს არის ის, რომ ვის საფუძველზე ხდება უკვე მომდევნო დღეს, აი იმ დღეს, როცა ხდება შესწორების ოქმი, ლოგიკურია გარკვეულწილად იქიდან გამ თუ იქ სხვა დარღვევები არ ფიქსირდება, შე ტექნიკური შეცდომა შეიძლება მართლაც მოუვიდეთ, იმიტომ რომ დღის ბოლო ადაღლილები არიან, სიჩქარეში აკეთებენ და ასე შემდეგ. შეიძლება მოუვიდეთ შეცდომა, მაგრამ და იძლება კიდევაც კანონმდებლობა შესაძლებლობას გააკეთო შესწორების ოქმი, მაგრამ როდესაც უკვე ჩაბარებული გაქვს და მე ოლქში ადგენ ანუბანი ანტიტონ ოლქი შესწორების ოქს, აქ დგას ბევრი კითხვის ნიშანი, სწორედ რომ მერე ახსენდება, რომ შეცდომა დაუშვა ოქმში. ბატონო, მერე ახსენდება, რომ ოქმში შეცდომა დაუშვა, ხო? ანუ მერე უკვე როდესაც ოლქში არის მიტანილი და ნახეს დააჯამეს და არის ან მეტობა, გადასწორება, შესწორების ოქმი არ არის და ასე შემდეგ, მერე ხდება ამისი გასწორება. აქ გვაქვს პრობლემა, რის საფუძველზე ოლქი ანუბანი ამას აკეთებს? თუ არ გაიხსნა უბანი, არ მოხდა ხმების გადათვლა, ჩანაწერთა წიგნი არ გაიხსნა, სადემონსტრაციო ოქმი არ იქნა გახსნილი, ამ მონაცემების დადარება არ მომხდარა, როგორ ახდენენ მონაცემების, ასე ვთქვათ, მონაცემებში შესწორების შეტანას? ეს არის დიდი პრობლემა. ჩვენ ხედავთ, რომ ასიურად ფაქტობრივად ოლქის დონეზე ასეთი პროცედურების დაცვა არ ხდება. არც გორში, არც ასე ვთქვათ, არ ვიცი, ნებისმიერში, არც სამცხე-ჯავახეთის შემთხვევაში. კი, მაგალითად, ახალციხეში იქნა ჩანაწერთა წიგნი გახსნილი მე-11 უბანთან დაკავშირებით, დადარება მოხდა მონაცემების და იყო იდენტობა, მაგრამ გარდა მაგისა, იყო მაგალითად 33 უბანი, რომელსაც ჩვენ ვასაჩივრებით და იყო ბორჯომის მე-14 უბანი, რომელთან დაკავშირებით საერთოდ ნონსენსი იყო ჩემის აზრით, იქიდან გამომდინარე, რომ არც შესწორების ოქმი ჰქონდა ბორჯომის აღნიშნულ უბანს, არც აი არაფერის ასე ვთქვათ შემოწმება არ მომხდარა, არც ჩანაწერთა წიგნის, არც სადემონსტრაციო. არასწორად ჰქონდა შეტანილი რიცხვები. ბატონო, პრობლემას რა ქმნიდა ბორჯომის უბანზე? პრობლემა იყო, რომ ერთ-ერთ კანდიდატის გასწრები იყო 4 ხმა დაფიქსირებული ჯერ და მეორე იყო X-ით გადახაზული. და იყო საუბარი, რომ ეს მონაცემები ფაქტობრივად არ არსებობსო და რა უნდა გავხსნათო. რაც რა თქმა უნდა არ წარმოადგენს ახლა სწორ მსჯელობას, იქიდან გამომდინარე, რომ არც საერთოდ არ გახსნილა უბანი, არც ჩანაწერთა წიგნი არ გახსნილა, არც სადემონსტრაციო ოქმი გახსნილა, რომ მომხდარიყო დადარება მონაცემების პირველ ეტაპზე მაინც და მერე მსჯელოდ უბნის გახსნასთან დაკავშირებით, რომ ენახათ ნამდვილად ეს მონაცემები არის თუ არა, იმიტომ რომ მაგალითად გორის შემთხვევაში, როდესაც მოხდა რამდენიმე უბნის გახსნა, ბათილი ბიულეტენები იყო კანდიდატებთან მითვლილი, როგორც ხმა, რაც 1-2 იყო მართალია, მაგრამ ხო იყო? ანუ ხო იყო იმისი ალბათობა და არსებობს იმის ალბათობა, რომ რაღაც არასწორად არის დათვლილი. კანონმდებლობა გულისხმობს ეს საკითხს ნამდვილად, რომ ოლქს საეჭოობის შემთხვევაში საკუთარი ინიციატივით ან საჩივრის საფუძველზე აქვს უფლება გახსნას უბანი, გადახელ ახლა გადაითვალოს. მე მაგალითად მიმაჩნია, რომ დღესაც რომ მოხდინა უბრალოდ ამარჩევნებზე ოლქში რომ მომხდარიყო ასეთი საეჭოობის, იმიტომ რომ ყველა უბანთან დაკავშირებით იყო თითქმის ასეთი პრობლემა დამდგარი, რომ შესწორების ოქმები ახლდათან, რომელიც მოგვიანებით იქნა შედგენილი, შესაბამისად არ იქნებოდა პრობლემა რომ გახსნილიყო, გადათვლილიყო და დადგენილიყო იდენტობის საკითხი.
ვიღაცა სადღაც ორი ხმა აქვს მეტი, ვიღაცა სადღაც სამი აქვს, თქვა რაღაც ეს არის ისაკითხი რომ 3 2 სადღაც 4 5 და ჯამში გამოდის შეიძლება 1% გამოუვიდეს ადამიანს და ახლა რატო უნდა დაუკარგოთ კონკრეტულ კანდიდატს ხმათა რაოდენობა ხო ახლა კეთით თქვენ იყავით ახალციხეში საჩივრების განხილვაზე საალკოში და იქ ვიცი რომ ხმაური ჩაი არამედე რამდენიმე კადრი ვა ჩვენოთ მაყურებელს და შემდეგ უკვე დაუბრუნდეთ სასაუბროთ მე კიდე ვიცხოვრებ სად დაქვალეთ რომ არ დაქვალეთ კომისიამ დაქვალეთ ბალბატონო ქეთევან არ არის გახსენი რა თქვენი ოფისნა რა უნდა აკა გასწოდეთ როგორ უნდა დათვალოთ თო გახსენით როგორ უნდა დათვალოთ რა უნდა გიგებ ადამიანს რა მიგებული ადამიანს მიგებ პარტია სამ მიგებული პარტია ზარად მიღებული ჩასწორებული მაქვს დონემად და შესწორების ოფიც არა ეგეთი ოფისები რო გადაწყვეტთ ოფისამ მიღებულ ჩვენ დაგასწორებთ რა და სამი გადასწრება ამას ვერ იცი გადაწყვეტება გავხსნაობანი მაგი და გახსენი თქვენი გადათვალეთ რა პრობლემა გადასწრება ესე ისედაც არა ქართველი ამომრჩეველები არიან და არა ქართველი კომისიის წევრია შემეშალაო ვიდაფის და ჩამოვა ჩო გოიცარი ხელა ჩამოვა ხდება შემაჯამებელი ოფში არსებული მონაცემების სიზუსტის გადასწრება შემეშალა და დავაზუსტეო აქ ესეთი შესწრების ოფმე ფიზიკურად არა და ადამიანები არჩევნო კომისია რამდენად კვალიფიციურად განიხილავდა აი იმ საჩივრებს რაც თქვენ მიერ დაიწერა და ანუ რატომ დაგჭირდათ ეს ხმაურიანი სხვა რატომ დაგჭირდათ თქვა რაღაცების გარკვევა თქვა საალკო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარეს ახლა რა შეიძლება პირველ უბანთან და ჩვენ სამი სამუბანზე ქონდა საჩივარი მე-11 ახალციხის მე-11 და 33-ეზე და ასევე ქონდა ბორჯომის მე-14-ეზე. მე-11-ესთან დაკავშირებით გაიხსნა ჩანაწერთა წიგნი და იდენტობა იქნა დადგენილი და შესაბამისად შემდგომი პროცედურების გავლა აღარ გახდა საჭირო. რა შეიძლება 33-ესთან დაკავშირებით უკვე ქონდა წინა დღეებში ნამსჯელი თუ სწორად მახსოვს სამართლიანი არჩევნების საჩივრის საფუძველზე აღნიშნული უბნის საკითხი იგივე პრობლემასთან დაკავშირებით, უბრალოდ ჩვენი მოთხოვნა იყო ცოტა განსხვავებული. ხმების გადასვლას ვითხოვდით და ამ ნაწილთან მიმართებაში ხელახლა იმსჯელა კომისიამ, თუმცა შეიძლება ნამდვილად არ ემსჯელა, იმიტომ რომ ერთ და იგივე საკითხი შეეხებოდა და უკვე ქონდა მიღებული გადაწყვეტილება, მაგრამ ამ განსხვავების გამო იმსჯელა და იქნა იგივე დისციპლინარული პასუხისგებლობა, რაც მდივანსა და კომისიის თავმჯდომარეს შეუფარდეს ეს ძალაში დარჩა ჩვენ საჩივართან დაკავშირებითაც. აგაც არ მომხდარა გადათვლა, მიმაჩნია რომ უნდა გახსნილიყო და გადათვლა მომხდარიყო. რაც შეეხება ყველაზე მინიმუმ ჩანაწერთა წიგნი და სადემონსტრაციო ხმა უნდა გახსნილიყო და უნდა ყოფილიყო დადარება. მაგრამ ეს არ გაკეთებულა, იმიტომ რომ უკვე ვიმსჯელეთ ამ უბანთან დაკავშირებით დარღვევაზე და ორჯერ ერთი და იგივე საკითხზე არ ვიმსჯელებთო. რა შეეხება ბორჯომის უბანს, რამაც გამოიწვია ჩემი ასე ვთქვათ აღშფოთება ამ საკითხთან მიმართებაში, იყო ის, რომ ნახეს ბიულეტენი, პროცედურა ასეთი იყო, ნახეს ბიულეტენი კომისიის წევრებმა და იმ წუთში დაიწყეს მსჯელობა გადაწყვეტილებაზე, რომ ნაწილობრივ დავაკმაყოფილოთ და საუბარი იყო დისციპლინარულ პასუხისგებლობაზე. რასთან მიმართებაში ახლა ნამდვილად ვერ გავხდე დავრჩებოდი გულგრილი. იქიდან გამომდინარე, რომ უბანს არ ახლავს შესწორების ოქმი. არც უბანზე არ შემდგარა შესწორების ოქმი და არც იმ ერთი წლის განმავლობაში. შესაბამისად ჩემი გულისყრომა იყო ის, რომ და სწორი მეფიქობ მიდგომა არის ეს, ნამდვილად რომ შემაჯამებელი ოქმის ნამდვილობა ამ შემთხვევაში არ არის დადასტურებული, იმიტომ რომ მონაცემი არის გადასტურებული და ერთადერთი გამაგრებული არის, ესე თუ შეიძლება დავარქვათ ამას, ახსნა განმარტებით კომისიის წევრის ახსნა განმარტებით, რომ ამას თქვა რომ შემეშალაო, ანუ ტექნიკური შეცდომა დაუშვა. ეს, იმიტომ რომ მაგ შემთხვევაში თუ ჩვენ 4-იანს მივამატებთ საერთო მონაცემებს, გამოდის რომ არის 3-ით მეტი ხმა.
აქედან გამომდინარე, იმიტომ რომ არის 2017 იყო, ბოდიშ 2017 იყო სულ და 216-ით ჯამდებოდა და თუ ვთქვათ იმ სამსაც მივუმატებდით, გამოდიოდა 220 ხმა, რაც აღემატებოდა ამ მომშილოთა რაოდენობას. აქედან გამომდინარე, მსჯელობა არ იყო სწორი საარჩევნო კომისიის, საოლქო საარჩევნო კომისიის. ყველაზე პროცედურა, რასაც კანონი ითვალისწინებს და საოლქო საარჩევნო კომისიების საქმიანობის ინსტრუქციაც დაბებთან დაკავშირებით გულისხმობს იმას, რომ უნდა მომხდარიყო ჩანაწერთა წიგნის გახსნა, სადემონსტრაციო ხმის გახსნა, ამ ახსნა განმარტებით თქვა გაზიარება არ გაზიარების საკითხთან დაკავშირებით მსჯელობა, იმიტომ რომ საეჭვობა არც კი დააყენა კომისიამ აღნიშნულ ოქმთან დაკავშირებით. იმიტომ რომ ჩათვალეს, რომ შეეშალა და ნუ ეს ახსნა განმარტება არის და 4 ხმაც არაფერი არ არის. 3 მეტიც თუ გამოდით, ანუ მეტობა თუ გამოდის, არსად არ წერია კანონმდებლობაში, რომ მეტობა რაიმე პრობლემას წარმოქმნისო, იმიტომ რომ ესეც დიდი პრობლემაა, მინდა აღვნიშნო კანონმდებლობაში გათვალისწინებული, რომ არ არის გათვალისწინებული რა შემთხვევაში არის ვთქვათ უშუალ პირდაპირი წესი, თქვათ ბათილი ან თქვათ მონაცემების მეტობა იწვევს თუ არა უგნის შედეგების ბათილობას, ეს არ არის გათვალისწინებული კანონმდებლობით. ადრე ხოლოდ ნაკლებობა იწვევს ამის ბათილობის შესაძლებლობას. არა, არც ნაკლებობა. იცით როგორ არის, ადრე იყო კომისიის, ცენტრალური საარჩევნო კომისიის მიერ იყო დამტკიცებული საოლქო საარჩევნო კომისიის და საუბნო საარჩევნო კომისიების ინსტრუქციები, რომელშიც იყო გათვალისწინებული ფორმულა, რომელთაც უნდა მომხდარიყო ასე ვთქვათ, ნამდვილობის დადგენა. მაგრამ ამ უკანასკნელი დაახლოებით 2016 წლის შემდგომ არჩევნებში უკვე ესეთი ფორმულა აღარ არის, ამიტომ მეტობა და ნაკლებობასთან დაკავშირებით არც ხდება უკვე მსჯელობა. თავი არის, როგორც სასამართლო პრაქტიკაც არის დადგენილი, შედეგებზე როგორი ზეგავლენის მქონია, ამის მიხედვით მსჯელობენ. და ეს არის ძალიან ნანკიერი პრაქტიკა. იმიტომ რომ არ შეიძლება ხალხს მეტობა თუ მეტობა ახლა თუ ამოგივიდა შენ 2220 ხმა 220 ბიულეტენი იქნა დაფიქსირებული, თუ არის 220 ბიულეტენი ამოსული, რა თქმა უნდა პრობლემა არ მოქსული ამდენი ამომრჩეველი და ბასაიდან არის, ხო? აქედან გამომდინარე, ეს რეალურად არ ახდენს შედეგზე, საბოლოო შედეგზე გავლენას არ ახდენს, ეს საბოლოო შედეგზე. კი, გეთანხმებით, ამიტომ ვიძახი რომ საოლქო საარჩევნო და საუბნო საარჩევნო კომისიების მიერ არასწორად მომხდარი საჩივრების განხილვა, რაც ჩვენ საბოლოო ჯამში გვაძლევს ამ შედეგს, გარდა იმისა, რომ საქართველოს კანონმდებლობაც არ არის ამ კუთხით მოწესრიგებული. ხა, ყოველთვის უნდა აღინიშნოს ამბიო, თუ ყველა პოლიტიკური პარტია ყოველთვის საუბრობს, რომ აი უნდა შევცვალოთ საარჩევნო კოდექსს. არავინ არ ცვლის ამას. იმიტომ რომ ალბათ აწყობთ ასეთ გაურკვეველ ვითარებაში ყოველთვის არჩევნებთან დაკავშირებით ყოფნა და მსჯელობა. ზოგადად რა ტენდენცია გამოიკვეთა? მე პირადად ვიყავი უბნებზე, ადიგენის მუნიციპალიტეტში ვიყავი და რაც შევამჩნიე წელს, რაც იყო ესეთი მასობრივი უფრო ბიულეტენების გარეთ დაკეცვის შემთხვევები, კაბინიდან გამოსვლის შემდეგ რო კეცავდნენ და შემდეგ ვიღაც რო ეუბნებოდა შენ ისრო რო აძლევდა რომ ასე თქვენ ყველას აჩვენებთ თქვენს დაფიქსირებულ ხმას და ასე შემდეგ, მსგავსი შემთხვევები თუ იყო სხვა მუნიციპალიტეტებში, სამცხე-ჯავახეთს გულისხმობს, გასუფთავში ასე კი, ეს არის ფარულობის პრინციპის დარღვევა. აუცილებელი არის, რომ ისიც რა არის, გასულ წლებში ესეთი მასიური ხასიათი ამას არ ჰქონდა და რატო? ალბათ, იმიტომ რომ ერთი არის, რომ ისეთი ადრე იყო ესეთი მექანიზმი, რომ თქვა ვიდეო თვალი გიღებს და ამიტომ ადამიანებს ეშინოდათ და ხაზავდნენ კონკრეტულ პოლიტიკურ პარტიას. იყო რომ კალამი აუცილებლად უნდა შეეტანათ, რაღაცა დან სპეციალური კალამი, იყო რაღაცა მითები რომ აი აუცილებლად სურათი უნდა გადაუღო და გამოიტანო და ეს ვიღაცას უნდა აჩვენო შემდგომ და ასე შემდეგ. ანუ ყოველთვის არის, აი მაგიტომ იძახის ამამრჩევლის ნების კონტროლი სულ მიმდინარეობს. და ამ ეტაპზე ეხლა მიიღეს ეს ფორმაც რომ აი იმისათვის რომ თავი დამანებეთ და ზუსტად იცოდეთ მების ნივეცი ხმა, ამამრჩეველი ამას აკეთებს საჯაროდ, რაც არ უნდა გააკეთოს, იმიტომ რომ ეს არის ფარულობა. დღეს მაგალითად ამარჩევნებზე უნდა აღნიშნო ნამდვილად, რომ ამარჩევნოთა აქტივობა იყო მაღალი.
იმიტომ რომ აი სულ მაქვს აი ეს საკითხი რატო იყო ასეთი მაღალი? რამ განაპირობა იმ პირობებში, როდესაც ამომრჩევლის ნების კონტროლი ამ დონეზე მიმდინარეობს, რომ ამომრჩეველი იმდენად არის უკვე გადაღლილი იმ საკითხით, რომ ვის მიეცი ხმა სულ ამაზე არის ლაპარაკი, რომ ის ახდენს ამის დემონსტრირებას, რომ თავი დაანებონ. ეს არის დიდი პრობლემა. მე ამიტომაც აღვნიშნე ჩვენი საუბრის დასაწყისში, რომ ამორჩეველს მიერ თავისუფალი ნების გამოვლენას მე ვერ დავარქმევ იმას, რაც დღეს მოხდა. შეიძლება ვიღაცას კონკრეტულ პარტიას მართალსაძლევმა თავისუფალი ნება არ არის. ჩვენ ამ ღირებულების დაცვას ვერ ვახდენთ. ფაქტობრივად, იმიტომ რომ არც კანონმდებლობა იძლევა ამის სრულ შესაძლებლობას და პრაქტიკა მანკიერი რაც არის ჩამოყალიბებული, ამას ძალიან ცუდად უწყობს ხელს, რომ ეს პრინციპი არ იყოს დაცული. ეს საკითხი არ იყოს მოწესრიგებული. ამიტომ ჩვენ ძალიან ჩვენ მე ვფიქრობ, როგორც საზოგადოებრივ ორგანიზაციას ბევრი გვაქვს კიდევ სამუშაო იმისათვის, რომ ცნობიერების ამაღლება მოხდეს მოქალაქეების, რომ ის ღირსება, ის ერთადერთი ხმა, რომელსაც ადამიანს აქვს და აყალიბებს ხელისუფლებას, იმ ხელისუფლებას, რომელმაც მისი ცხოვრება უნდა მოაწესრიგოს, უნდა ქონდეს ამისი თავისუფალი არჩევანის გაკეთების რეალური შესაძლებლობა. და ამას ძალიან დიდი შრომა ჭირდება, როგორც ჩვენ ადამიანებში შიგნით, ცნობიერების თვალსაზრისით, ასევე სამუშაოა საკანონმდებლო დონეზე. ძალიან დიდი სამუშაოა კიდევ ჩასატარებელი, მიუხედავად იმისა, რომ ამდენი წელი ჩვენ პერმანენტულად და ყოველ წლიურად ნაბიჯ-ნაბიჯ გარკვეულ ცვლილებებს შეგვაქვს საარჩევნო კოდექსში. დიახ, სამუშაო როა ჩასატარებელი გეთახმებით, ამასთან დაკავშირებით საუბრის საარჩევნო კომისიის წევრების კვალიფიკაციაზე რა სიტყვით, იმიტომ რომ პირადად მე მაგალითად ერთ-ერთ საარჩევნო უბანზე არ შემიშვეს, იმიტომ რომ მივედი რაღაც როა სანამ გაიხსნებოდა 10 წუთით ადრე, უბანი სანამ გაიხსნებოდა 10 წუთით ადრე, მითხრას რომ შენ 7 საათიდან ჩვენთან ერთად უნდა ყოფილიყავი წილის კრის დროს და არ გაქვს უფლება რომ დააკვირდე პირველ აბობს ჩევალს, როგორ შემო მოაკან კარები ესე მომი ახუნეს, რასაც ქვია, საკრებულოში კომისიის თავმჯდომარეც ვითხოვე რომ გამოსულიყო, დავლაპარაკებოდი, მაგრამ მითხრა რომ არ შემიძლია არ შეგეშვა და მსგავსი პრობლემები ძალიან ბევრი იყო, როცა რაღაცა კომპეტენციაში არ იყვნენ კარგად გარკვეულები, ასე ვთქვათ. თქვენ შემთხვევაში როგორ ხდებოდა? კომპეტენცია საარჩევნო ადმინისტრაციისა არა პირველი წერი დგას ეს საკითხი პრობლემურად. როდესაც ესე ვთქვა, ჩვენ სულ ვითხოვთ, რომ კომისიის დაკომპლექტება მოხდეს პროფესიული ნიშნით. პროფესიული ნიშნით რა ნიშნავს? ადამიანებმა გაიარონ გამოცდა, ტესტირება, გამოავლინონ ცოდნა, უნარი, შეფასდეს მათი აღნიშნული პროცესის წარმართვისა და ასე მოხდეს კომისიების დაკომპლექტება. მაგრამ დღეს ჩვენ გვაქვს როგორი დაკომპლექტება, ხო? მართალია კონკურსი ტარდება საოლქო საარჩევნო კომისიებში ეფექტებთან დაკავშირებით, რომ მოხდეს მათი დანიშნვა, მაგრამ ამ კონკურსში ციხებენ ისეთი ადამიანები მონაწილეობას, რომლებიც პარტიული ნიშნით არიან, უფრო მეტად შერჩეულები და დაკავშირებულები, რაც დიდ პრობლემას ქმნის. იმიტომ რომ ჩვენ ფაქტობრივად ვიღებთ საუბნო საარჩევნო კომისიებს პარტიულად დაკომპლექტებულს. ის ბალანსი, რომელიც უნდა იყოს არა პარტიულსა და პარტიულს შორის, ვერ არის დაცული, არ არის დაცული. შესაბამისად, ჩვენ მიგვაჩინა ნამდვილად, რომ ეს საკითხიც არის ისეთივე პრობლემური საკითხი, რომელიც გადასაწყვეტი არის საკანონმდებლო დონეზე. არ უნდა მიეცეს კომისიებს თავისუფალი არჩევანის შესაძლებლობა გააკეთონ ისეთი არჩევანი, როგორსაც დღეს აკეთებენ. როდესაც მინდათ პარტიული ნიშნით ხდება კომისიების დაკომპლექტება. ნამდვილად გეთანხმებით, რომ კომპეტენციის საკითხი დგას. ყველა უბანზე ვერ ვიტყვი ნამდვილად, მაგრამ უმეტეს შემთხვევაში ეს არის პრობლემა, იმიტომ რომ აქ იცით ემატება კიდევ ერთი საკითხი. ისევ და ისევ ზეწოლა, თუნდაც საუბნო საარჩევნო კომისიებთან დაკავშირებით, რომ აი ასე უნდა გააკეთონ. მათ ეშინიათ ხანდახან, ვინმე შემოუშვან და დააკვირდეს უბანზე, ფიქრობენ რატომღაც, რომ აი რაღაცა დებოშის ატეხვა მოხდება, რაღაცა ცუდის დაფიქსირება მოხდება. შიში ძალიან დიდია საუბნო საარჩევნო კომისიის შემთხვევაში. ამიტომ შიში, ზეწოლა, ძალადობა უნდა იქნეს გამორიცხული, როგორც ამომრჩევლთან მიმართებაში, ასევე უნდა იქნეს გამორიცხული საოლქო და საუბნო საარჩევნო კომისიის დონეზეც. ახლა აღარ ვლაპარაკობ ცენტრალურ საარჩევნო კომისიაზე.
დამკვირვებლების შეახსენეთ და საპარლამენტო არჩევნების შეფასებაში ბოლო ანგარიში გიწერიათ, რომ იყო არაერთი დარღვევა და მათ შორის საიას ცალკე ულუბნებზე შეეზღუდა დაკვირვების შესაძლებლობა, მსგავსი რამ თუ იყო სამცხე-ჯავახეთში და როგორ ხდება ეს შეზღუდვა, რომ არ გაძლევენ უფლებას, რომ დააკვირდეთ, რაღაცა არ აქვს შესაძლებლობა თქვენ დაკვირვებლებს? ერთი არის, ეს არის დაკვირვების საკითხი, მეორე არის საჩივრის დაწერა, რაც ძალიან აშინებს ხოლმე კომისიებს. ერთ-ერთი ესეთი შეზღუდვა ჩვენ ქონდა ამ დელისკას უბანზე, მაგრამ ახალქალაქში კი, ახალქალაქში იყო ესეთი პრობლემა. თუმცა რაღაც ესეთი დიდი ხელშეშლა სამცხე-ჯავახეთის შემთხვევაში არ ყოფილა. ასეთი ხელშეშლა უფრო მეტად ფიქსირდებოდა თბილისსა და მარნეულის ოლქების ტერიტორიაზე. ჩვენთან ესეთი ფაქტები არ ჩიდაქართში და არც სამცხე-ჯავახეთში ესეთი ფაქტები არ იქნა დაფიქსირებული. ნამდვილად, აი როგორც გითხარით, მარტო ახალქალაქში ერთ-ერთ უბანზე მოხდა ესეთი ფაქტი. დამკვირვებლებთან დაკავშირებით იყო აგრეთვე ისეთი პრობლემა, როგორიც არის სად უნდა იდგეს დამკვირვებელი. იმიტომ რომ უბნები ზოგან არის ძალიან პატარა ოთახში მოწყობილი და არ იძლება თავისუფალი გადაადგილების შესაძლებლობა. ამიტომ კომისიის თავმჯდომარეები რატომღაც თვლიდნენ, რომ აი კედელთან უნდა იდგნენ დამკვირვებლები და იქიდან აკუტებოდნენ, რაც არავითარ შემთხვევაში არ არის გამართლებული და ამაზე ჩვენ მხრიდან პისიერი რეაგირება იყო. კი ბატონო, ეს კიდევ ერთი პრობლემაა, რომ ძალიან ვიწრო უბნები იყო. ფაქტობრივად, როცა შედიოდი უბანზე, არ იცოდი სამ დაგვიგარიყავდი, რომ აბსოლუტურად ყველგან ვიღაც იდგა და წინ ვერავის ვერ ჩაუდგები, ხო? ყველა აგვენდება და ვიღაც კომისიის წევრია და ეს კიდევ სხვა პრობლემა იყო, იქ არც დისტანციის დაცვა ხდებოდა ხშირად და არც არანაირი რაღაცა სხვა რაღაც რეგულაციების დაცვა. ანდემიის პირობებში ნამდვილად გეთანხმებით, ეგ საკითხი უნდა ყოფილიყო უფრო მეტად მოწესრიგებული. იმიტომ რომ ჩვეულებრივ დისტანციის დაცვა ვერ სად ვერ მოხდა. გამორიცხული იყო რომ მოხდარიყო. ისეთ პირობებში ხდებოდა ამ არჩევნების ჩატარება. ამიტომ როდესაც ვთქვათ იგივე ხელისუფლება მე მოქალაქეს მომიწოდებს დავიცვა დისტანცია, პირბადე გავიკეთოთ, ასე შემდეგ, მისი ვალდებულება არის უფრო მეტად რომ უზრუნველყოფა გააკეთოს იმ პირობების რა პირობებშიც მე ეს უნდა განვახორციელო და არჩევნების შემთხვევაში ეს არ იყოს, საერთოდ არ იყოს უზრუნველყოფა. კი ბატონო, კეთი ბოლოსკენ რომ წავიდეთ, რეაგირებაზე მინდა გითხოთ, საჩივრები დაწერეთ, არამხოლოდ თქვენ, არამედ ძალიან ბევრი მარსამთავრობო ორგანიზაციამ ბოლოს ესეთი განცხადებაც კი გამოაქვეყნა ყველამ და ხდება თუ არა რეაგირება და არის თუ არა დროული ეს რეაგირება და არის თუ არა სწორი თქვენ საჩივრებზე. რეაგირება საჩივრებზე ბადებში მოხდა. სწორად პროცედურები სალკოს არჩენო კომისიების მიერ არ იქნა დაცული საჩივრების განხილვასთან დაკავშირებით დაკმაყოფილების ნაწილში. არ მოხდა, როგორც აღნიშნე, უბნების გახსნა, გადათვლა და ამის საფუძველზე შესაბამისი შესწორებების შეტანა, ან ბათილად ცნობა უბნების. ესეთი რამე არ მომხდარა. მართალია გაიხსნა რამდენიმე უბანი, ეხლა სამცხე-ჯავახეთში ხოდ ერთ-ერთ მე-11 უბანზე მოხდა ჩანაწერთა წიგნის გახსნა, სხვა არაფერი განხორციელებულა, უბნები არსად არ გახსნილა. გორის შემთხვევაში იყო რომ გაიხსნა რამდენიმე უბანი, მოხდა ხმების გადათვლა და აქ გამოვლინდა გარკვეული მცირე, მაგრამ მაინც უზუსტობები, რომელიც ოლქის დონეზე იქნა აღმოფხვრილი. თუმცა მე კიდევ ერთხელ მინდა აღნიშნო ნამდვილად, რომ ეს არის ზღვაში წვეთი, რაც გაკეთდა უბნების გახსნასთან დაკავშირებით ოლქის შემთხვევაში. მე მიმაჩნია, რომ ოლქს და ცენტრალურ საარჩევნო კომისიას უნდა მიიღო გადაწყვეტილება ნამდვილად საკუთარი ინიციატივითაც მოეხდინა უბნების გადათვლა. იმისათვის, რომ ესეთი პრობლემა, როგორც დღეს არის ქვეყანაში, არ ყოფილიყო, არ დამდგარიყო ლეგიტიმაციის საკითხი ეჭქვეშ და მომხდარიყო სწორად შედეგების გამოქვეყნება და ესე ვთქვათ საარჩევნო სუბიექტების ხმების დაცვა და რაც მთავარი ამომრჩევლის ნების დაცვა. დღეს არც მოქალაქეებს აქვთ ის განცდა ნამდვილად, რომ რაც მათ გააკეთეს არჩევანი სწორად არის ასახული და არც საარჩევნო სუბიექტებს. ამ პირობებში
საოქო საარჩევნო კომისიებს და ცენტრალურ საარჩევნო კომისიას ჰქონდა ვალდებულება და პასუხისგებლობა მოეხდინა უბნების გახსნა და გადათვლა. ის რაც გადათვალეს, არის ზღვაში წვეთი. არ არის არც ყველა უბანი არ გადათვლილა, რომელზედაც მოთხოვნა იყო დაყენებული. და არც ესე ვთქვათ, სწორად მოხდა პროცედურების დაცვა რიგ შემთხვევაში. ანუ ეს ყველაფერი საბულოო შედეგზე ვერ აისახა, როგორც უნდა ასახა. ამ ეტაპზე როგორც ჩანს, მიუხედავად იმისა, რომ ზოგან მოხდა უბნების გახსნა და გადათვლა, საბულოო შედეგზე ზეგავლენა ამას არ მოუხდენი. კი ბატონო. დიდი მადლობა. მადლობა რომ იყავით ჩვენი სტუმარი კეთი და გემჩნდება ამ თემებს უთმობთ ეთერს და ძალიან მნიშვნელოვანია ნამდვილად მიმაჩნია ამ თემებზე საუბარი რომ მოქალაქეებსაც ჰქონდეთ სწორი წარმოდგენა რა ხდებოდა ოლქებისა და უბნების თემებზე. რა თქმა უნდა. დაგემშვიდობები, დამშვიდობები ჩვენს მსმენელს და მაყურებელს. გეტყვით, რომ გადაცემის სტუმარი იყო ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის გორის ოფისის ხელმძღვანელი კეთი ბებიაშვილი. მადლობა და ნახვა.